მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება კარტი. კარტი, რომელსაც აქვს თავისი მნიშვნელობაც და ტაროს მნიშვნელობაც რომ ითავსებს. და ვისაუბროთ, მოდით თავისუფალ თემაზე. ეს იქნება ურთიერთობაზე, ეს იქნება კარიერა, ფინანსები, ბიზნესი, ჯანმრთელობა. სოციუმში თქვენი მდგომარეობა, ხალხი როგორ არის თქვენს მიმართ განწყობილი. ვნახოთ რა გელოდებათ, წყალქვეშა დინებები და ასე შემდეგ. აი თავისუფლად, თავისუფლად ვისაუბრებ და დავსვავ შეკითხვებს, რომელიც ძირითადად შემკითხველებს გააჩნიათ. აი ეს შეკითხვები. პირველი შეკითხვა. შემკითხველი მეკითხება: დაბნეული ვარ, არ ვიცი როგორ მოვიქცე. ვნახოთ. მათვის, ვინც დაბნეულია, დღეს არ იცის როგორ მოიქცეს. შევეკითხოთ ერთი კარტს, თქვენთვის რა პასუხი აქვს? კარტს ნახოთ, როცა დაბნეული ხართ. აი ეხლა, დღესდღეობით დაბნეული ხართ, არ იცით როგორ მოიქცეთ. არ ვასახელებ მე სიტუაციას, რასთან დაკავშირებით ხართ დაბნეული. ნახოთ, გამოჩნდება აქ. დაბნეული ხართ, კი ბატონო. ამოვიდა პიროვნება, კვერთხების მეფე. ეს არ არის სერიოზული ურთიერთობა. თვითონ ეს პიროვნება არ არის ისეთი, რომელიც ასერიოზულებდეს ურთიერთობაზე. ეს არის კვერთხების მეფე, უფრო საყვარლის სტატუსით მამაკაცი. დიდად რო უყვარდეთ, ესეც არ ჩანს. ნახეთ, აი, სამიანის ხმლები ამოვიდა, სამიანის ყვავები. მისი მხრიდან სიყვარული ცოტა საეჭუა. და აბა ვნახოთ თქვენი მხრიდან, არ იცით როგორ მოიქცეთ ამ პიროვნებასთან. არ იცით როგორ მოიქცეთ ამ პიროვნებასთან. თითქოს ყველაფერი კარგად იყო. შვიდიანის კვერთხები ამოვიდა ამოტრიალებული. თითქოს ყველაფერი კარგად იყო. რაღაცა ი თითქოს თქვენი გაიტანეთ, თუ რაღაცნაირად მოყვებოდათ ეს ადამიანი თქვენ შკუაზე, მაგრამ თურმე არც მასე არ ყოფილა საქმე. რვიანის თასები აშკარაა, რომ ამ პიროვნებას გასვლა უნდა თქვენგან. აი იცით რა არის ეს ქმნის გაუგებრობას თქვენში, თუმცა ამაზე პასუხი გაქვთ უკვე. აბა შეეკითხეთ საკუთარ თავს, თუ არა თქვენ უკვე იცით, რომ ამ პიროვნებას გასვლა უნდა, ხო ასეა? იცით. და ეხლა ტაროსგან გინდათ, რომ გაიგოთ აი ეს რაღაც დადასტურებული პასუხი. ვნახოთ ამ პიროვნებასა და თქვენ შორის ურთიერთობის, აი ისე როგორც ადრე იყო, მუხტი, დიდი სიყვარული, დიდი ლტოლვა, აი მისი აღდგენა. აბა ვნახოთ თქვენსა და ამ პიროვნებას შორის. ორიანის თასები. შეხვედრა ჩანს. აბა ვნახოთ ამ შეხვედრას რა მოყვება. ნახოთ. ექვსიანის მონეტები. ეს არის ძალიან კარგი შეხვედრა, რომელიც ჩატარდება ძალიან ისეთ მშვიდობიან სიტუაციაში. გასაუბრება, ასე ვთქვათ, თქვენი დიალოგი. შემდეგ რა მოყვება? შვიდიანის ხმლები ამოვიდა. აი როცა უკვე საკითხი მიდგება თქვენს ერთად ყოფნაზე, ერთგულებაზე და ასე შემდეგ, უკვე იცვლება სიტუაცია. შვიდიანი ხმლები ამოვიდა და ხუთიანის თასები. კითხვის ნიშნები ისევ. კითხვის ნიშნები, ანუ დიალოგი, კი ბატონო, შედგება დიალოგი თქვენ შორის, მაგრამ ეს დიალოგი ისე წარიმართება, რომ რაღაცნაირად აი დაუკმაყოფილებლობის გრძნობა გექნებათ, იცით, ბოლომდე ვერ გაერკვევით თქვენ რას ფიქრობს ეს ადამიანი. ისევ დაგრჩებათ კითხვის ნიშნები. მოდით ერთი შევეკითხოთ, რამდენად ნებავს სამყაროს თქვენი ერთად ყოფნა? იქნებ სამყარო გიშლით ხელს? იქნებ რაღაცა ბლოკავს თქვენს ურთიერთობას? ნახოთ. სამყაროდან რამდენად მოდის ისეთი კარგი პოზიტიური, რამდენად ნებავს სამყაროს თქვენი ურთიერთობის გაგრძელება? აქ ამოვიდა შეუმდგარი პიროვნება, მამაკაცი, რომელიც არის არასერიოზული, რომელიც არ არის მზად, რომ ოჯახის შექმნას. მას ურჩევნია აი ესე ცხოვრება, აი ესე თავისუფლად, როგორც არის.
დაუყენებთ საკითხს, რომ დავოჯახდეთ, შეიძლება გაიქცეს კილომეტრებზე შორს. იმიტომ რომ ამ პიროვნებას არ უნდა დღეს დაუჯახება. საერთოდ თქვენზე კი არა, საერთოდ არ უნდა. აი ნახეთ, რვიანის ხმლები ამოვიდა. ეს არის შებორკილობა თქვენი მხრიდან, რომ არ იცით როგორ მოიქცეთ ამ ურთიერთობაში. ვერაფერს ვერ იცავთ. პიროვნებას არ უნდა გასერიოზულება ურთიერთობის და ხმა რას იცავთ. მოდით ერთი შევეკითხოთ სხვა პიროვნება, რამდენად არის შანსი, რომ გამოჩნდეს თქვენ ცხოვრებაში, რომელთანაც აგეწყობათ ცხოვრება, რომელიც მიიღებს თქვენს სერიოზულ, თქვენთან სერიოზულ ურთიერთობას დაოჯახების მიზნით. ნახოთ სხვა პიროვნება, ანუ თქვენი პირადი ურთიერთობის გაგრძელება სხვა პიროვნებასთან ოღონდაც. სხვა პიროვნება. ჯერ ეს უნდა დასრულდეს, ეს უნდა დაასრულოთ, ეს ძველი ურთიერთობა. თქვენ ამ ძველ ურთიერთობასთან, ურთიერთობიდან მოყვება დიდი გულისტკივილი. თუ ეს გულისტკივილი არ განელდა, თუ ეს პიროვნება არ მოიგდეთ თავიდან, ძველ პიროვნებაზე ვამბობ, ანუ წარსულის ურთიერთობაზე. თუ ეს არ ამოვარდა თქვენი გონებიდან და თუ არ განთავისუფლდა თქვენი ემოციები, თქვენ ვერავის ვერ დაინახავთ და ვერავის ვერ შეამჩნევთ. თქვენ ვერ ხედავთ ღვთის მადლს, რომელიც მოდის თქვენკენ. ვერ ამჩნევთ ამას და ვერ შეამჩნევთ. იმიტომ რომ მთლიანად აი ხართ გაბოროტებული, გაბრაზებული იმ კონკრეტულ პიროვნებაზე. აბა ნახოთ ერთი ღვთის მადლი რას მოგიტანთ, რა ბედნიერებას მოგიტანთ. ამოვიდა რვიანის თასები, რვიანის გულები და ცხრიანის კვერთხები, ცხრიანის ჯვარი. რვიანის თასები, უფრო სწორად რვიანის გულები კარტში არის სიყვარული. ორი ადამიანის შეხვედრა და ტაროში უფრო სხვა მნიშვნელობა აქვს. ამიტომ თასებს არ ვიტყვი. რვიანის გულები. რვიანის გულები ეს არის შეხვედრა და ცხრიანის კვერთხები ეს არის დიდი სურვილი, რომ თქვენ იყოთ ერთად. თან ამის პარალელურად თითქოს აი ესე სინქრონულად მოყვებათ პირადი საკითხები, ხო ვითარდება და ფინანსური კეთილდღეობაც მოყვებათ, იცით, რაღაცა ვითარდება ფინანსური კეთილდღეობაც. რაღაც ახალი შანსები გამოჩნდება, ახალი ხელშეწყობა იქნება, ახალი გზები გამოჩნდება, რომელიც ძალიან გაგეხარდებათ. აბა ნახოთ ერთი, აი აქ ასეთი შეკითხვა არის ხოლმე, მისვავენ ასეთ შეკითხვას. მიმდინარე წლის ბოლომდე როგორ გამიმართლებს ფინანსურად? ნახოთ ფინანსური გამართლება მიმდინარე წლის ბოლომდე. ნახეთ, აი ფინანსური გამართლება უმაღლეს დონეზე. ტუზის ჯვარია. ეს არის ფინანსები, ფული. შეიძლება ეს იყოს სახელმწიფო სტრუქტურა, ბანკი, რომელიც არ ვიცი დითანხას მოგცემთ, თუმცა ბანკი არ ჩუქნის, მაგრამ მაინც რა ვიცი, შეიძლება ეს წაგეშველოთ და გაგეხმაროთ. ნახოთ აგრეთვე აი ეს თქვენს ურთიერთობასთან დაკავშირებით შევეკითხოთ კიდევ წლის ბოლომდე. თქვენს ურთიერთობასთან დაკავშირებით ძალიან კარგი ვინმე ამოვიდა. მონეტების მეფე. უკვე იცით ჩემგან, რომ მეფანი ვარ აი ამ კაცის, ხო? ჭკვიანი, გაწონასწორებული, ნიჭიერი, დიპლომატი, სერიოზული, რომელიც არ იტყუება. აი ეს კაცი. თქვენ ამასთან გექნებათ ურთიერთობა, ამასთან გექნებათ სიახლოვე და მე მგონი რომ ეს იქნება სერიოზული ურთიერთობა. აბა ნახოთ რამდენად ჩანს. არის კიდევ ესეთი შეკითხვა. წლის ბოლომდე თუ მოხდება ჩემი დაოჯახება. ნუ რაღაცა შემკითხველი მეკითხება ხოლმე. ჩემი დაოჯახება წლის ბოლომდე. აბა ნახოთ ერთი. თქვენი დაოჯახება წლის ბოლომდე. თქვენ ამაზე ნერვიულობთ, ხელავთ. იცით რა არის? ეს ღელვა არ არის საჭირო.
დაიმახსოვრეთ ერთი რამე, რაზედაც ინერვიულებთ, ჩათვალეთ, რომ ის საქმე გაბუჭდება. ამიტომ ნერვიულობა არ გინდათ, გაწონა სწორდით და უფრო შემოვა პოზიტივი, უფრო შემოვა კარგი ამბები. ნერვიულობა ეს არის სპაზმიური მდგომარეობა, ეს არის ნეგატიური მდგომარეობა. და ამიტომ ნერვიულობა საერთოდ არც უნდა განეხილებოდეს. როცა რაღაცას აპირებთ, რაღაცა მიზნის მიღწევას აპირებთ, პირიქით რწმენით უნდა იყოთ. რწმენით განეწყოთ, იმედით განეწყოთ, რომ ყველაფერი კარგად იქნება. აქ ეჭვები არ უნდა იყოს საერთოდ. დარწმუნებული უნდა იყოთ, რომ ეს ყველაფერი მოხდება ისე, როგორც თქვენ გინდათ. ნახოთ თქვენი ბედნიერება ამ პიროვნების გვერდით. თქვენი ბედნიერება ამ პიროვნების გვერდით. ორი არკანი. ხო, დესტრუქციული ძალები, რომელიც კონდათ აი იმ წინა ურთიერთობაში, ის ყველაფერი სუფთავდება და გადადის წარსულში. ისევ და ისევ ამოვიდა აი ეს პიროვნება. ძალიან ისეთი სერიოზული, რომელიც გვერდით კიდგათ. ორი ადამიანის შეხვედრა. სხვათაშორის თქვენ გეკნებათ ორი არჩევანი. ორი არჩევანის წინაშე დადგებით. ორი ადამიანი იქნება. როგორც საბედო, როგორც ბედი, ორ ადამიანს შორის უნდა გააკეთოთ არჩევანი, ერთი და მეორე. მოდით ნახოთ, აბა ჩავთოთ ტრანსცენდენტული თამაში. ნახოთ ერთი. ტრანსცენდენტული თამაში. როცა ორი არჩევანიდან ვერცერთზე ვერ გაგიკეთებიათ, ნუ თქვენი არჩევანი, ორი კანდიდატურა, საბედო კანდიდატურა, ერთი და მეორე. ნახოთ. ერთი, ორი. აი ახლა ჩაიფიქრეთ თქვენ ის ორი ადამიანი და დაიმახსოვრეთ. რომელ კარტში რომელია? აქეთ და აქეთ. ნახეთ, აი ესე ჩანს, ხო? დაიმახსოვრეთ, აბა. ორი ადამიანი, რომელზედაც უნდა გააკეთოთ არჩევანი. ამოვიდა ეს. კარგი იქნებოდა უფრო ცოტა მაღალი არკანები ყოფილიყო. აქ არაფერი არ გამოვა მარცხენაში. აქეთკენ რომელიც მეჭირა. და აქ არის შანსი. ექვსიანის კვერთხები ჩანს, საღამოს გზა. აბა ვნახოთ ახლა, შევეკითხოთ კიდე ცალკე, განვავრცოთ ინფორმაცია ამ კარტებზე, ამ ვარიანტების მიხედვით. ეს ვარიანტი. როგორ ხედავს ამ ვარიანტს კარტი თქვენთვის? შვიდიანის თასები, ეს არის მხოლოდ ოცნება. აი, მხოლოდ ოცნება, აქეთკენ ვარიანტი. ოცნება. აბა ნახოთ ეს ვარიანტი. შვიდიანის კვერთხები. ეს ვარიანტი უფრო შესაძლებელია. თუმცა მოგიწევთ თითქოს ბრძოლა, მაგრამ თქვენ გაიმარჯვებთ აი ამ ვარიანტთან დაკავშირებით. ანუ საუბარი გვაქვს რომელ ვარიანტებზე, ხომ მიხვდით? ორი საბედო კანდიდატურა, რომელიც არის თქვენ ცხოვრებაში. ერთი და მეორე, თქვენ უნდა დაგემახსოვრებინათ. აქ ერთი და აქ მეორე, ხო? და აი ასეთი პასუხები ამოვიდა. უფრო ზუსტი ინფორმაციის მისაღებად გირჩევთ, რომ პერსონალურად გაიაროთ კონსულტაცია. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ. დამირეკეთ, დავიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ არო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული.
მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. არ დაგავიწყდეთ, შეაფასეთ ვიდეო, დალაიქეთ, თითოეული თქვენი ლაიქი ჩემთვის ძალიან ძვირფასია. მომავალ შეხვედრაზე.